Შეერთებულ შტატებმა უკრაინისთვის 250 მილიონი დოლარის სამხედრო დახმარების გადაცემის შესახებ განაცხადა. Ეს უკანასკნელი პაკეტია, რომელსაც შეერთებული შტატების კონგრესის თანხმობა არჩირდება. Ამავდროულად გრძელდება მოლაპარაკებები რესპუბლიკელებსა და დემოკრატებს შორის 61 მილიარდი დოლარის დახმარების დამტკიცებასთან დაკავშირებით. Სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით საჭიროა კონგრესის მყისიერი მოქმედება. Ucrainii strategii ulim rețelobis ministru, ma ki ucrainii stavdatsus industriis ori ata sozda samitlis mihcevebis shea jama da momovalitlis gegmebze isa ubra. Ჩვენ ვმუშაობთ, რათა კიდევ უფრო განვითარდეთ. Შეარაღებული ძალების საჭიროებები გაცილებით მეტია. Ამ ყველაფერს ასაფეთქებელი ნივთიერებებისა და ფხნილების ნაკლებობა აფერხებს. Მათი რაოდენობა მწირი არა მარტო უკრაინაში, არამედ მთელ მსოფლიოში. Ჩვენ ვმუშაობთ, რომ დავიწყოთ მათი წარმოება. Მიმდინარე წელს დახმარების ახალი პაკეტის ფარგლებში უკრაინამ დანიის მთავრობისგან უკვე მიიღო ლეოპარდის ტიპის 10 ტანკი. Frontis ხაზიდან მოშორებით საწვრთნელ მოედანზე სატანკო ბრიგადები ბრძოლისთვის ემზადებიან.